ამ ტელეფონის ფასი არის დაახლოებით 15,000 ლარი. ლაპარაკობს ბიჭო, მაიცა. ჩემი. მანტური არის ყველაზე საუკეთესო პლატფორმა, სადაც შეგიძლია ივაჭრო ყოველგვარი საკომისიოების გარეშე. აღდევს ერთი ტელეფონი, რომლის სახელსაც ჯერ არ ვასახელებ. სულ ეს ტელეფონი გამოსულია 10 ცალი. კარგად დაიმახსოვრე. 10 ცალზე მეტი ამ ტელეფონის არც ერთი ეგზემპლიარი არ გამოსულა. ყოველ ტელეფონს აქვს სათითაო ნომერი, ანუ 1-დან 10-მდე. ამ ტელეფონის ფასი არის დაახლოებით 15,000 ლარი. ესე ვთქვათ, special edition-ია, ვილსაკომი ხო იცით? ეხლა უკვე მიხვდებით დაახლოებით შიგნით რადევს რახან ვილსაკომი ვახსენ. რუსეთის ყველაზე დიდი იაბლაიოვი. რომელიც Apple-ზე აფანატებს და რა თქმა უნდა, ჩემთან მოხვდა ეს ტელეფონი და დიდი მადლობა მინდა გამოუცხადო ერთ პიროვნებას, რომელიც კარების მიღმა და ვერ ითმენს ტელეფონის აღებას. მაგრამ ჯერჯერობით ვიღებთ ამ ტელეფონს და ვნახოთ გავხსნათ. თვითონაც არა აქვს ნანახი, ეს ტელეფონი ჩამოვიდა, უგრმესი მადლობა მინდა გამოუცხადო, იმიტომ რომ მე მაგალითად ვერ მოვითმენდი, სერიოზულად ვამბობ ყველაფერს. caviarია ერთ-ერთი ფირმა, რომელიც აკეთებს, ესე ვთქვათ, ლაქჟერი ტელეფონების ხაზია, აქსესუარიკა ტელეფონები და იქ ბრილიანტის თვლები, ფიმპამპუები, მოოქროვილი და რაღაცა, 9 მილიონი რუბლი და 30 მილიონი და ასე შემდეგ, ჩვეულებრივი ამბავია და ვინც ამ ტელეფონებს ყიდულობს, შეგიძლიათ გაიყაროთ ტრაქში პეროები. ეხლა გადავიდეთ ამ ტელეფონის გახსნაზე და ნახოთ რა დევს შიგნით. ამ ტელეფონის მუღამი რაშია? ეს არის აიფონი, რა თქმა უნდა, მე რო ძალიან მიყვარს და პროსტა თქვენ გატყუებთ და არ მომგობ ხოლმე. ამ ტელეფონში შიგნით რაღაცები უნდა გამონათდეს, რაღაც აქსესუარები, უკან ლოგო ანათებს და ამაზე ბევრი Apple-ის მანიაკი ვაფშე მაგრე გაგისწორდებათ რომ ნახავთ, იმიტომ რომ ლოგოს გამონათებებზე ადრე თუ გახსოვთ, იყო ერთი ესეთი ტრენდი, ჩინურ საიტებზე ყიდულობდნენ რაღაცა სტიკერებს რა, როგორც ახლა ელიავაზე ჩადიან და სამლარიან AMG სტიკერებს ყიდულობენ და თავის-თავი გონიათ მაგარი დოჟები, ეგრე არ არის. მაგარი დოჟა ხარ, მაშინ როცა აი ამ ტელეფონში გაგძღება ერთი თირკმელის ფასი. არა, ერთი არის, მაგრამ 9 მაინც. ნახე რა ხდება? ვილსაკომ. ანუ კაი წონა აქვს, სხვათა შორის 1-2 კილოზე მეტი მართლა არის. მწვანე ფერებშია გადაწყვეტილი ყველაფერი, სავარაუდოდ ტელეფონშიც მწვანე ფერი უნდა იყოს, აი ეს უკან ლოგოს ანთება და თავისი რაღაც ჩუქურთმები და სიყვარულები და დავიწყოთ გახსნა. არ ვიცი, რაღაცა უნდა აინთოს, სად უნდა აინთოს? სად არის? ვინ არის შიგნითო? გაიგე, შე რა ხდება? ანუ ეს არის ტყავის ფაქტურა, რაღაცა შკატულკასავით დევს. აი. ეს გადავდოთ გვერდზე. ეს უნდა გამოვწიოთ, ესე უჯრასავით არის, ესეც არ გჭირდება. აი ეს არის ტყავის ფაქტურა, ნახე. ტყავის ფაქტურა აქვს, ყველაფერი მწვანე ფერებშია გაკეთებული. აქაც ეთყობა, რომ ისე რაღაც ნამამაძაღლარი არ არის, ანუ დეტალიზაციაზე ყურადღება გამახვილებული აქვს ყველას. აი აქ ნაკერებიც, სტიკერები კარგად არის, რომ დავაკვირდები, ხო, სხვათა შორის კი. აი ხა უნდა ანთოს? ჩემი ლაპარაკობს ბიჭო, მაიცა. ვილსა გესალმება, მაიცოდი? მეცა მზადხარ იწერება, აი ხა მიკროფონს ახლოს მივწევ და რაღაცა უნდა თქვას. აბა чумат. Привет, это Вилсаком. Привет. Вам новый iPhone 14 Pro Max, созданный в коллаборации с caviar, как положено. Пришло время распаковать его в лучшем виде. რა შესავალი იყო? ნახე, ანუ ეხა რა ხდება აქ? მაღლა გვაქვს LED-ი და აი ეს დეკორაცია შეხედე რა ლამაზად არის. ანუ მუღამი რაშია, ნახე. სანამ უკვე გახსნას რო იწყებ, თავიდანვე ინთება, რომ ლამაზად გამოჩნდეს, ნახე. და ეგრევე უკვე განათებული გამოდის, რომ აი ეს სიურპრიზის შეგრძნება რო გქონდეს რა, აი თავიდან აი მუღამიანი ტიპი რო ხარ და გაჯედი გიკი რო ხარ და რაღაც აი
რომ გახსნი უკვე აი მუღამი გექმნება თავიდანვე, რომ აი ხსნი და რომ ნათდება და შკატულკა როა რაღაცა ზღაპრული სურპრიზი, აი ეგეთი ვიზუალია. ყველაფერი ისეა გაკეთებული, რომ ნამუსიანად და ეტყობა რომ ძიმია და ანუ ფულს რო იხდი, ამ ხელა ფას რო იხდი, გაგიტყდება ეხლა რომ ეს რაღაცა ისეთი გაგიკეთო რა, ჩინური შკატულკა რაღაცა კარდონით და რაღაცა მუქთა ტუფლის იმისავით ყუთით არ არის რა. ანუ ტყავი და ყველაფერი ძიმე. ეს წონაც გაძლევს იმის შეგრძნებას, რომ ტყუილა ფული არ გადამიყრიაო რა, ეგეთი პონტი, აი სიმძიმე რა, ხო ხდებით? ეხლა ამოვიღოთ ჩვენი ტელეფონი. წონაში სხვაობა არის. ანუ აი თითქოს რაღაცა მასიური ქვის ფილა გიჭირავსო, ხელშიო ეგეთი რაღაცაა. ცივია, კარბონია, წესით უნდა აინთოს ეს ლოგო და აქაც აქვს ხელმოწერა, ანუ Wheels.com-ის ინიციალები, იმიტომ რომ special edition-ია, Wheels-ამ გამოუშვა და სამახსოვროდ გააკეთა ესეთი ხელმოწერა და იმ კლუბში გაწევრიანებული ხარ. всё. ეხლა ამ ტელეფონს ჩავრთავთ, ოღონდ ჯერ შიგნით ჩავიხედოთ რა დევს და ეს ვაშულუკა უნდა აინთოს და ეს არის კარბონის ფაქტურა, აი აქ. ვაფშე განსხვავებული, ანუ სტანდარტი არ არის, ისევე როგორც ყველა iPhone-ს აქვს, დაკარბონებულია. ხელში აი ძალიან, სხვათა შორის ჩვეულებრივ iPhone-ზე კარგად ხელში ეს ზის, იმიტომ რომ ხო, აშკარად მეტია, ნახე. აი აქ გვერდიდან თუ დაუდებ, სიმაღლეშიც მეტია. მაღალია სიმაღლეში, იმიტომ რომ აი ეს დამატებები აქვს გაკეთებული. ეს ჯერ აქეთ გადავდოთ, მანამდე ჩავიხედოთ ყუთში რა ხდება. აქ ესეთი ლენტი სანიშნესავით უნდა ამოწიო, აი ესე, ესეც უნდა აწიო, დაჟე ეს შუქი აქაც ნათდება, სერტიფიკატ, iPhone 14 Pro Max, Wheels.com, caviar 256 წერია. დანარჩენი აქ. დაიგე შენ. დაჟე სახელი წერია, ხედავ, მისალმებ და რამე, Valentin. Так. Добро пожаловать в элитный клуб. კაცური კაც. თვითონაც მწვანე ავატარს გავს. მწვანეც ისფერებში. ერთი $100 არ ჩაეტენა ჯიგრულა. ესეც კაი მძიმეა. ეს ოქროა? უკვინოთ. კავიარის საიტზე გეძლევა დამატებითად თუ რაღაცას იყიდი და რაღაცა 10%-ია და ეს 10% უბრალო არ არის, იმიტომ რომ იქ ფასები იმ ტელეფონებს რო გადახედავთ, იმდენი მილიონები აწერია, რომ აი 10% უკვე სხვაობას მოგწევს. $500 მანდ არაფერი არ არის ვაფშე. Wheels.com-ის სტილშია გაკეთებული სიმბარათის ამოსაძრობ. აქ გვიდევს დამტენი, კიდევ ერთი შნური, ალბათ ეს შნური არის ნაუშნიკებისთვის და ეს მეორე, ხო, ნაუშნიკების შნური აქ არის. ესეც ჩვენი AirPod-ები, ესეც 18 ვატიანი დამტენი. ხო, და კიდე ყველაზე მთავარი ის არის, რომ აი ამ ესე ვთქვათ, ტიუნინგმა და გადაკეთებებმა და ექსკლუზივებმა არ იმსხვერპლა და არ დათმო მაკზეცის მაგნიტი, იმიტომ რომ აქ მთელი მუღამია ეს, როცა კარბონი გააკეთე და რაღაცები მიაკარე, არ უნდა დაარღვიო შენ iPhone-ის ზოგადად ის რაც ჩანაფიქრი აქვს Apple-ს და რაღაცა, ეგ არ უნდა დაირღვეს, ანუ დიზაინი არ უნდა დაირღვეს და მაკზეცის გათვალისწინებულია და იკრობს ჩვეულებრივად. Wheels.com caviar, აქ აწერია, აი აქ ინიციალებია. ნახეთ, ანუ ვინც შეიძინა, როგორც გითხარით, სულ 10 ცალი გამოდის ეს ტელეფონი და ეს არის მეხუთე ტელეფონი რიგით. აი აქ თუ დააკვირდებით, 10 წერია ბოლოში და ეს არის მეხუთე მფლობელი. ანუ 10-დან 10 არის სულ გამოსული და ჩვენი ტელეფონის სერიული ნომერი არის მეხუთე. უნდა აი ეს მაინტერესებს, აინთება თუ არა და როგორ აინთება. 1 2 3. მიდი. აინთო ნახე და. აი. Какой ваш, ბიჭო. ნახე. ნახე რა საკაიფოთ ინთება. აი. ეს ეხლა ამ წუთას ანთია. ზოგადად თვითონ მწვანეც არის ეს ლოგოც, მაგრამ რო დააჭერ და ჩაირთვება ანთია. ეს არ არის ზოგს შეიძლება ეგონოს რომ ფოსფორია და შუქზე იტენება და რაღაც. არა, იმენა ირთობა iPhone-დან. ეხლა შეიძლება ჩაქრეს, ხო, ეხლა აი ეკრანზეც. ანუ ნახეთ როგორ არის გაკეთებული ეკრანს როცა გააქტიურებ, მაშინ ინთება ლოგოც. აი ხა აქ სიგნალში უკვე ჩანს. ეხლა ეკრანი დაიბლოკება თუ არა, ეს ლოგოც ჩაქრება. აი ჩაქრა. ანუ ეს ნიშნავს რომ ეკრანი ჩაქრა. აქ რაც აღსანიშნავია, აი აქ თუ დააკვირდებით, დუბლ გვაწერია, აი აქ ეკრანზე ახატია დუბლ, ანუ Wheels-ას ლოგო. გამოჩნდება ეგრევე და ვა და რა ანათებს და რაღაცა და
ვიღაცა რომ მოვა და ძმაო ეგ ნაკლი AliExpress-ზე იყიდე თუ არა და შემოარტყა ესე რა ეგრევე რა ვილსაკომია ძმაო ინგლისურზე დავდივარ ეგეთი როჟა ნახე რა საკაიფო ტიპია ამ ყუთიანს უნდა იარო და დაგირე კოს ეს ზუთი და გახსნა და ლამპალამ ვილსაკომა ალო ეგეთი როჟა ხარ რა ეს ტელეფონი რო გაქვს რა იმიტომ რომ ნუ რავი აი ხა ხო რა არა ბევრ რაღაცას წყვიტავს ეხა ეს აქსესუარები და რაღაცა ხო აი ესე რომ გახსნი რაღაცას აი ემოცია გააქვს გეუფლება რა თუ არ ჩათვლი ეხა იმას რომ ამ ტელეფონს რო ყიდულობ ჩამოგივე ერთი პატარა ყუთი დამტენიც არ მოყვება და რაღაცა უწყობ სკოტს აახევ და всё გახსენდა ტელეფონი გაქვს ეგეთი როჟა არ არის ანუ ვილსა გესალმება გიმღერის ტარამპარამ სევკას TV და რაღაცა და შუქები გენთება და ეგ ემოცია გააქვს რა გიხარია ძვირიან რაღაცას რო ყიდულობ აი დამტენს რო არ გატანენ გიტყდება და აქ ყველაფერი ერთად რო გაქვს ტყავი და რაღაცა საერთო ჯამში მაგრა გიხარია და походу ну ეს რო ინთება ეს вообще ეს ხო ცალკე რელიგიაა ვაში რატოღაც იდეაში მაგრამ სულ სიმნელეში იულია ხომი გამოხვალ ხოლმე სახლი და აი ხომაგრებია რა წითელ ბიჭო და მწვანე და ვილსაკომ და თავიდან მოგითხარით ერთი სიურპრიზი მოგთქვით მაინც მაგარი კომენტარებში welcome დაწერეთ აუცილებლად როგორ მოგეწონათ და რა გავაფუჭოთ შემდეგ ვიდეოში ეგეც დაწერეთ თუ იმე დამასწრებს იმ 6-იანის ყიდვას welcome დავაი ლინკი ქვევით კარგად peace